და ისევ საქართველოს საწვავი ისევ გაძვირდა. Ბოლო ერთ თვეში ბენზინზე ფასმა 25-დან 30 თეთრამდე მოიმატა. Საწვავის გაძვირება სავარაუდოდ მოყვება ფასების ზრდა პროდუქტებსა და მედიკამენტებზე. Რა პროგნოზებს და მოლოდინებზე საუბრობენ ექსპერტები და რას ამბობს ხალხი? ნინა მაჩაბელი ჩაგორთვება ამ თემით პირდაპირ ეთერში. გისმენთ, ნინა. Ях, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ბოლო ერთ თვეში საწვავზე საშუალოდ ფასი მომატებულია 25 თეთრიდან 30 თეთრამდე და სპეციალისტები ვარაუდობენ, რომ დეკემბრის ბოლომდე ფასები გაიზრდება 10-12%-ით დაახლოებით. ამას კი თავისი ახსნა აქვს საერთაშორისო ბაზარზე. ამ დროისთვის საწვავის ფასი არის გაზრდილი და სწორედ ამის გამო ამ კონკრეტულ შემთხვევაში მოხდა საქართველოში ფასის ზრდა, თუმცა ცნობილია ასევე, რომ საუდის არაბეთი ნამცირებს საწვავის მოპოვებას დაახლოებით 9 მილიონ ბარელამდე და ასევე ცნობილია ის, რომ რუსეთი აპირებს, რომ ექსპორტზე უფრო ნაკლები საწვავი გაიტანოს, საუბარია დაახლოებით 300,000 ბარელამდე. ეს კი ჯაჭვური რეაქციით გამოიწვევს იმას, რომ საქართველოშიც მოიმატებს ფასები, იქიდან გამომდინარე, რომ ამ დროისთვის ქვეყანაში 80%-ზე მეტი საწვავი შემოდის სწორედ რუსეთისგან. სპეციალისტები, ეკონომისტები აქვე განმარტავენ, რომ საწვავის ფასის ზრდა პირდაპირ კავშირშია პროდუქტებთან და მედიკამენტებთან და სწორედ საბოლოოდ გაძვირდება ეს უკანასკნელიც. ხალხი ძალიან გაჭირებულია და ამ ხალხასები არის. იწევა და იწევა, პირიქით რომ დაიწვიდა. ერთი პერიოდი იყო დავალი და ახლა დაიწყეს რა ეს იწევა. ой, საგზურობლად მოიმატა. აბა რა, ნასესხები ფულით ვასხავ რა. აუსაძლისი პიროვნებია შვილო, ყველაფერი გაძვირდა, მარტო საწვავიც კი არა. საწვავისგან გამოწეულია ეს ყველაფერი. ძირითადად ეს ვთქვათ მიზეზი რატომაც დაიწყნა ავთობის და განსაკუთრებული ნედლი ავთობის ფასმა. ესეთა ეს არის საუდის არაბეთის და რუსეთის ვთქვათ მიღებული გადაწყვეტილება, რაც გულისხმობს თვიური მოპოვების შემცირებას. მოლოდინი, ნუ ქონდა და გვაქვს ასევე 90-100 დოლარი არის ვთქვათ ფარგლებში ნედლინავთობის ფასე ღირებულება. საწვავის გაძვირება ავტომატურად ნიშნავს ყველაფრის გაძვირებას უხეშადრო ვთქვათ. ჩვენ საერთოდ ვერაფერს ვერ ვაკონტროლებთ ნავთობის კუთხით. ჩვენ ვართ ნავთობის იმპორტიორი საწვავის და რა ფასებიც იქნება საერთაშორისო ბაზარზე იმის მიხედვით მოგვიწევს გადახდა. შეამცირებს საუდის არაბეთი მოპოვებას, გაიზრდება ფასი გაზრდის მოპოვებას. შემცირდება ფასი. ვინაიდან საწვავის ფასმა გადააბიჯა უკვე 3 ლარს და ამას ყველა კარგად ხედავთ, ეს გავლენას იქონიებს სურსაზე, პურზე და სადისტრიბუციო ყველა კომპანია, ვინაიდან მოიხმარს საწვავს და იყენებს საქალაქო ჩორისო გადაზიდვებისთვის საწვავს და ტრანსპორტს, აქედან გამომდინარე ყველას გვიჯერდება ცხოვრება. ეს პროტესტი ჩამოყალიბდა ჯგუფში უარი საწვავის ფასებს. ეს არ არის რომელიმე პოლიტიკური ძალის მიერ დაორგანიზებული. საწვავის ფასმა უკვე გადააჭარბა 3 ლარს და სპეციალისტები ვარაუდობენ, რომ ფასი კიდევ უფრო მეტად გაიზრდება წლის ბოლომდე. ამის პარალელურად კი 30 სექტემბერს მთავრობის ადმინისტრაციასთან დაანონსებულია აქცია. მოქალაქეები შეიკრიბებიან და ხელისუფლებას მოსთხოვენ გააკონტროლონ ქვეყანაში არსებული ვითარება, რომ კომპანიებმა დიდი მოგება არ ნახონ ამ მიმდინარე მოვლენებიდან გამომდინარე და აქვე ღარიბაშვილს მოუწოდებენ, რომ აწარმოონ სწორი პოლიტიკა, რომ ხელოვნურად არ მოხდეს ფასები. This is the